BMG წარმოგიდგენთ. იმ შემთხვევაში, თუკი უვიზო რეჟიმით განსაზღვრული პირობების დარღვევის რაოდენობა გაიზრდება, გერმანია შეჩერების მექანიზმის ამოქმედების განხილვას დაიწყებს. ეს განცხადება ეკუთვნის გერმანიის შინაგან საქმეთა მინისტრს. რამდენად მკაფიოა ევროპის მხრიდან ვიზალიბერალიზაციის შეჩერების შესახებ გამოგზავნილი შეტყობინებები და რაშია გამოსავალი. თემის დეტალები თათია ჩაფეჩაძის სიუჟეტში ვნახოთ, შემდეგ უკვე ჩვენ სტუმართან კახა გოგოლაშვილთან გავაგრძელებთ საუბარს. გასული წლის 28 მარტს საქართველოს ევროკავშირის ქვეყნებთან უვიზოდ მიმოსვლის დაწყება იზეიმა. 11 თვის თავზე კი გერმანია პირველი სახელმწიფო აღმოჩნდა, რომელმაც ვიზალიბერალიზაციის შეჩერების მექანიზმის ამოქმედების შესახებ საუბარი დაიწყო. გერმანიის შინაგან საქმეთა მინისტრის ტომას დე მეზიერის განცხადებით, თუ საქართველოს მოქალაქეთა მიერ უვიზო რეჟიმით განსაზღვრული პირობების დარღვევის შემთხვევები კიდევ გაიზრდება, გერმანია შეჩერების მექანიზმის ამოქმედების განხილვას დაიწყებს. ჩვენ ერთად შევებრძოლებით კრიმინალს არა მარტო საქართველოში, არამედ ასევე პარტნიორ ქვეყნებში. ევროკავშირის ქვეყნებში თავშესაფრის მსურველთა გაზრდილი რაოდენობისა და არსებული კრიმინალის შემცირების მიზნით ამ ეტაპზე ქართული მხარე საკანონმდებლო ცვლილებებზე მუშაობს. ცვლილებების მიხედვით საუბარია რეადმისიის ხარჯის დაკისრებაზე, თავად რეადმისირებულ პირებზე და ასევე გვარის შეცვლასთან დაკავშირებული პროცედურების გამკაცრებაზე. საგარეო საქმეთა მინისტრი ამბობს, რომ სირთულეების თავიდან არიდების მიზნით ევროპულ სტრუქტურებთან თანამშრომლობაც გაძლიერდება. გარკვეულწილად ხდება თავშესაფრის მოთხოვნა და შემდეგ დანაშაულის ჩადენა ევროკავშირის წევრ ქვეყნებში. ამ მიმართულებით ჩვენი მიზანია, რომ კიდევ უფრო გავაძლიეროთ ჩვენი თანამშრომლობა შესაბამის ევროპულ სტრუქტურებთან და ასევე წევრი ქვეყნების შესაბამის სტრუქტურებთან. მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან წარმატებით მიმდინარეობს უკვე თანამშრომლობა და აქაც ის მოქალაქეები, რომლებიც ჩადიან კრიმინალის მიზნით და კრიმინალის ჩასადენად, ანუ კანონის დასარღვევად, მინდა ვთქვა, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან აქტიური თანამშრომლობა ჩვენს პარტნიორებთან და აუცილებლად ისინიც დაისჯებიან. რეგულაციების თვალსაზრისით გამკაცრებული კანონპროექტი არასაკმარისად მიაჩნიათ ფრაქცია ევროპულ საქართველოში. გიორგი კანდელაკი თვლის, რომ თუ ქვეყნის შიგნით არსებული ეკონომიკური და კრიმინოგენური მდგომარეობა არ მოგვარდა, რეგულაციები დადებით შედეგს ვერ მოიტანს. ამ მთავრობამ დაუშვა არაერთი შეცდომა კრიმინალთან და ქურდულ სამყაროსთან მიმართებაში. შემოტანილია ახლა რაღაც რეგულაციების გამკაცრების თვალსაზრისით კანონპროექტები, რაც რა თქმა უნდა იქნება არასაკმარისი, თუ კი არ დაიწყო კრიმინალთან რეალური ბრძოლა და ეკონომიკის ამოქაჩვა. პრობლემის მოგვარების ძირითად გზად ქვეყნის შიგნით არსებული ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებას სახელდება პოლიტიკის ინსტიტუტშიც. კორნელი კაკაჩიას მიაჩნია, რომ გამკაცრებული სადამსჯელო ღონისძიებები დინამიკაში უშედეგო იქნება. უნდა იყოს სხვა ტიპის სასახლე სამუშაოები ჩატარებული, იგივე ინფორმაციული ხასიათის მოსახლეობის, რომელიც ეხლა დაიწყო და მანამდეც არსებობდა, ასევე ბუნებრივია სამართალდამცავმა ორგანოებმა, მაგრამ მხოლოდ დამსჯელი არ უნდა იყოს, იმიტომ რომ დაჯით არ ამგონია, რომ ამ პრობლემას მოაგვარებ, იმიტომ რომ ამან შეიძლება ოდნავ თქვათ რაღაც დინამიკა შეიძლება შეამციროს, მაგრამ მთლიანობაში ეს ვერ გადაწყვეტს იმ პრობლემას, რომელიც არსებობს ქვეყანაში და პლუს ამას ემატება, რომ ჩვენ კიდევ უფრო ასე ვთქვათ აქტიური კონტაქტები უნდა გქონდეს ჩვენს ევროპულ პარტნიორებთან ამ მიწების დონეზე, თქვათ გერმანიასთან მიმართებაში და ნებისმიერი ესეთი შემთხვევა, როცა მოხდება, ამაზე მკვეთრი რეაგირება უნდა იყოს. ორმხრივი შრომითი ხელშეკრულებების შესახებ საუბრობენ მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციაში. ნეტგაზეთისათვის მიცემულ ინტერვიუში ნათქვამია, რომ უკანონო მიგრაცია გაგრძელდება მანამ, სანამ შრომის კანონიერ სქემებზე წვდომა არ იქნება. საქართველოს მოქალაქეებისათვის შრომითი ბაზრის ლეგალური გახსნისა და მიმართულებით რიგ სახელმწიფოებთან მოლაპარაკებების დაწყების აუცილებლობაზე საუბრობს ექსპერტთა ნაწილი. დროა უკვე საქართველოს ხელისუფლებამ აქტიურად დაიწყოს ევროკავშირში ლეგალურად საქართველოს მოქალაქეებისთვის სამუშაო შესაძლებლობებზე ზრუნვა და ამაზე მოლაპარაკება. იქიდან გამომდინარე, რომ თუ ადამიანს მიეცემა საშუალება, რომ აქ საზღვარი არ კონდეს და ევროკავშირში ლეგალურად იმუშაოს, მაშინ ის თავშესაფარს აღარ მოითხოვს და ამით სტატისტიკას დარეგულირდება. რაც შეეხება გამკაცრებით პოლიტიკით, რა თქმა უნდა, ეს ნორმალურია, კარგიც არის, თუმცა ეს პრობლემას ვერ გადაწყვეტს. ოფიციალური მონაცემებით დღემდე ვიზალიბერალიზაციით 220,000 ადამიანმა ისარგებლა. მათი ძირითადი ნაწილი ტურისტული მიზნით, ბიზნეს და კულტურული კავშირების დასამყარებლად განხორციელდა.
კახა გოგოლაშვილს რონდელის ფონდის ევროპული კლუბების ცენტრის დირექტორს მასპინძლობთ, როგორც დაგპირდით. მოგესალმებით ბატონ კახა, მადლობა სტუმრობისათვის. პირველ რიგში კარგად გავერთეთ როგორ საინტერესო თემა არის, ის რაც ბატონმა იმზაჯგერენაიამ დაგვიტოვა. და ძალიან სასარგებლო რა. ძალიან 70% არ ვიცი მოსწარი თუ არა მოსმენა. კი, მოსმენა. მათთვისაც კი, ანუ გიორგი საბანაძისთვის აბსოლუტურად უცნობი მასალები არის. კვლევა ჩატარებული და ძალიან კარგია. და ნებისმიერს ვისაც სურვილი აქვს რომ გაეცნოს ამ ძალიან საინტერესო წიგნს და გამოცემას, რომელსაც ევროპა როგორც მასწავლებელი ჰქვია, საჯარო ბიბლიოთეკაში, ბატონ ემზაჯგერენაიას მიაკითხეთ, დაწუნებული ბრძანდებოდეთ, საჩუქრად მიიღებთ ამ წიგნს. პირველი კითხვა რაც მინდა დავსვა, ვიზალიბერალიზაციას როცა უკავშირდება ხოლმე საკითხი, მათ შორის იწყება პირველ რიგში სოციალურ ქსელებში სრული ისტერიკა და აჟიოტაჟი, რომ ვიღაც რომ იტყოს, რომ ჩვენ გვაქვს პრობლემები საქართველოს მიგრაციასთან დაკავშირებით, შესაძლოა დაიწყოს გადახედვა შეჩერების მექანიზმის. დღეს ვართ ამ ზღვრამდე მისულები? საბედნიეროდ ამ ზღვრამდე მისულები არა ვართ დღეს. მაგრამ ყველაფერი გავაკეთეთ. დიახ. უბრალოდ უნდა აღინიშნოს, რომ ეს პროცესი შეიძლება ძალიან სწრაფად, ძალიან დინამიურია ეს პროცესი. პატარა ქვეყანაა საქართველო და მაგალითად ის პირობები, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ ქვეყანამ დააყენოს უვიზო მიმოსვლის შეჩერების შესახებ საკითხი ევროკავშირის საბჭოში. ამ პირობის დადგომა შეიძლება მყისიერად მოხდეს. მაგალითად 50% უნდა გაიზარდოს წელიწადში თავშესაფრის მაძიებელთა რაოდენობა. 50% გაზრდა არის საკმაოდ მარტივი, იმიტომ რომ თუ ეხა თავშესაფრის შარშან მაგალითად თუ 7000 კაცამდე მოითხოვა თავშესაფარი ევროკავშირში, აქედან 6%-ს დაახლოებით მისცეს. მაშინ პლუს 2000 არის ძალიან ადვილად მისაღწევი. იგეთ? ანუ 2-3000 ვთქვათ. ბატონო? რისკი, ანუ ისეთია, სარისკოა, ანუ სრულიად შესაძლებელია, პატარა ვთქვათ რაღაც გამწვავება სოციალური ფონის, მაგალითად საქართველოში და შეიძლება უცებ ადამიანებს, რომელსაც გადაწყვეტილებები არ აქვს ვთქვათ მიღებული, ჩვენ კარგად ვიცით, რომ საქართველოში გნებავთ პოლიტიკურ და გნებავთ ნებისმიერი სხვა გადაწყვეტილებების თაობაზე ყოველთვის ადამიანების უმეტესობა დგას რაღაც გაურკვევლობის, ესე ვთქვათ, ზღვარზე და აი გაურკვევლობაშია, აი წავიდეს თუ არ წავიდეს საზოგადოება, ისევე როგორც მისცეს თუ არა ხმა ამ პარტიას ან რაღაცა ესე ხო? ზუსტად ესეთი გაურკვევლობაში არის ძალიან დიდი ნაწილი მოსახლეობის და ამ შემთხვევაშიც აი საკვარისია პატარა რაღაც გაუარესება ფონის ან რაღაც რისკების გაჩენა, ვთქვათ ისეთის, რომელიც აწუხებს ვთქვათ მოსახლეობას, გრძელვადიანი ვთქვათ ხედვის თვალსაზრისით რისკების გაჩენა, პესიმიზმის ვთქვათ გაჩენა რაღაცა და შეიძლება ძალიან სწრაფად გაიზარდოს ეს რიცხვი და რა თქმა უნდა ესეთ რისკები არსებობს და ამ რისკების მართვა არის. მაგას კიდე თუ რა თქმა უნდა. მაგრამ ამის გარდა კიდე პირობები კიდე სხვაც არის ისეთი მნიშვნელოვანი, მაგალითად უარის თქმა ვთქვა, თუ ეს ყველაფერი დაკავშირებულია სხვადასხვა ფაქტორებთან. მაგალითად საქართველოს მოქალაქეებს დღეს უარსებდნენ დაახლოებით 1%-ს უთხრეს შარშან, ხო, უარი გასვლაზე, ხო, მცირე რაოდენობა, მაგრამ საკმარისია ვთქვათ გაიზარდოს ინფორმაცია იმ შესახებ, მეტი ინფორმაცია გაჟონოს იმ შესახებ, რომ ქართველები თურმე იქ ჩადიან რაღაც დანაშაულებს და ასე შემდეგ. არ არის გამორიცხული, რომ ბევრ ქვეყანაში ეს რაოდენობა, ანუ უარის თქმის რაოდენობა გაიზარდოს. ისევ თუ 50%-ით იზრდება ეს რაოდენობა, მაგალითად შარშან თუ 1%-ს უთხრეს უარი და წელს რო 2%-ს უთხრან უკვე უარი, ხო? ეს უკვე შეიძლება იყოს იმის პირობა, ან შეიძლება ფაქტორი იმისა, რომ საკმარისი იყოს იმისთვის, რომ ქვეყანამ გააკეთოს განცხადება, რომ შეუჩერეთ საქართველოს. რა თქმა უნდა, პოლიტიკური კომპონენტი არის ძალიან მაღალი. ანუ იმ ქვეყანას რა ურთიერთობა აქვს საქართველოსთან, როგორი ურთიერთობის იმედი აქვს მომავალში, რამდენად ჭირდება საქართველოს და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უვიზო მიმოსვლის შეჩერება ქვეყნისთვის, რომელსაც ეხლახან მიაინჭეს, ხო? ეს პოლიტიკურად ცოტა სარისკო და არასასურველი მოვლენა არის. იგივე გერმანია, მაგალითად, განცხადება კი გააკეთა ესეთი გამაფრთხილებელი, მაგრამ გერმანიისთვისაც ძნელი გადასაწყვეტი იქნება, რომ საქართველოს მიმართ ეს შეიტანოს ეგეთი განცხადება, იმიტომ იცის, რომ ის გამოიწვევს ძალიან ბევრ უარყოფით, ეს თქვათ რაღაც დინებებს საქართველოში. ვიყოთ ოპტიმისტები და არ ვისაუბროთ იმაზე, რომ ორჯერ შეიძლება გაიზარდოს, თქვათ, თუნდაც უარის თქმის მაჩვენებელი ან თავშესაფრის მაძიებელთა რაოდენობა. იმისათვის, რომ ეს საკითხი აღარ იდგას დღესდღეობით და დღეს რა მონაცემებიც გვაქვს, ეს მონაცემებიც კი აღარ ქონდეს და
ის მოსაზრება, რომ თუ შეგნება უნდა ამყალდეს საზოგადოებაში, ცოტა რთულად წარმოვიდგენია რაიმე შურელი იყოს, მაგრამ მეორეს მხრივ უნდა არსებობდეს ალბათ რაიმე თქვათ უფრო ქმედითი ნაბიჯები ხელისუფლების მხრიდან ან ბერკეტები, რომელიც ამ ყველაფერს რეალურად შეუქმნის საფუძველს, რომ არ იყოს ასეთი მონაცემები და ასეთი განცხადებები. ნუ ეხლა რა თქმა უნდა, აქ პირველ რიგში არაფერს ისეც განსაკუთრებულს არ ვიტყვი, თუ ვიტყვი, რომ ნუ გრძელვადიანი პოლიტიკა უნდა იყოს სტაბილური ქვეყანაში, ქვეყნის განვითარება უნდა იყოს მდგრადი და ადამიანებში უნდა იყოს ოპტიმიზმი. ანუ როცა ადამიანები ხედავენ, რომ ამ ქვეყანაში შეიძლება დღეს არ მაქვს სამუშაო, მაგრამ ხვალ ზეგ მექნება, ის ესეთ გადაწყვეტილებებს არ მიიღებს, რომ დიდი ხნით წავიდეს სადღაც უცხოეთში სამუშაოდ, უფრო დაელოდება ან შეეცდება აქ მოძებნოს სამსახური და ასე შემდეგ. ანუ აი ეს დინამიკა უნდა იყოს, თუ გინდა მცირედი მაინც, მაგრამ დინამიკა უნდა იყოს, რომ ოპტიმიზმი არსებობდეს. აი ეს ოპტიმიზმი არ მისცემს საშუალებას იმას, რომ აი ესეთი შოკების რაღაც მაგვარი რაღაცები განხორციელდეს. მეორე, რა თქმა უნდა, ძალიან სწორად იყო აქ ხაზგასმული ისე, რომ რაც შეეხება შრომით მიგრაციას, ნუ არსებობს ესეთი ფორმატი ევროკავშირთან ურთიერთობის პარტნიორობა მობილურობისათვის, რომელიც თვითონ ევროკავშირის, ეს ვთქვათ, პოლიტიკის შედეგად დამყარდა პარტნიორ სახელმწიფოებთან და მათ შორის საქართველოსთან ხელი მოეწერა 2010 წელს ჯერ კიდევ ამ შეთანხმებას საქართველოსა და ევროკავშირის შორის მემორანდუმს, რომლის საფუძველზეც ქვეყნებს უნდა აეღოთ რაღაც ესე ვთქვათ კურსი საქართველოსთან შეთანხმების ხელშეკრულებების დადებაზე ცირკულარული მიგრაციის თაობაზე. ანუ საფრანგეთმა დადო კიდევაც ესეთი შეთანხმება ჩვენთან და ის ითვალისწინება წელიწადში 500 შრომელი, ესე ვთქვათ 500 ადამიანის მოქალაქის დასაქმებას საფრანგეთის რესპუბლიკაში, სადაც უნდა ეთანამშრომლოთ საქართველოს მთავრობას, საფრანგეთის მთავრობას, მოეძებნათ სამუშაო ადგილები, ადამიანები, რომლებიც ამ სამუშაო ადგილებისთვის შესაფერისი იქნებოდნენ და უნდა ეუზრუნველყოთ მათი გამგზავრება იქ მუშაობა რაღაც გარკვეული საკონტრაქტო პერიოდით და შემდეგ მათი დაბრუნება, ანუ ეს ციკლი არის, ესეთი სისტემა არის მთელი, რომელიც ასაწყობია. მაგრამ სამწუხაროდ საფრანგეთის პარლამენტმა რატიფიცირება ამ შეთანხმების არ მოახდინა და შემდეგ არავისთან აღარ გაფორმდა ევროკავშირის წევრსახელში, თუმცა საკმაოდ ბევრი, სადაც 15-ზე მეტი სახელმწიფო ევროკავშირისა იყო თანახმარო ესეთი მემორანდუმები, ესეთი შეთანხმები გაეფორმებინა საქართველოს მთავრობასთან. ანუ საჭიროა განახლება, რა თქმა უნდა, ამ მიმართულების ევროკავშირს ჭირდება, ევროკავშირში მნიშვნელოვანია მიგრაციის აი ესეთი პერმანენტული ნაკადის არსებობა. რატო? იმიტომ რომ პრაქტიკულად ყველა ევროკავშირის ყველა წევრი სახელმწიფო განიცდის შრომითი რესურსების დეფიციტს და დემოგრაფიული ზრდა არ არის, ამიტომ სამუშაო ადგილების შევსება ხდება მიგრაციის ხარჯზე და თუ მიგრაცია არ იქნა უზრუნველყოფილი ევროკავშირის ძირითად უძლიერეს ქვეყნებში, მე ვიტყოდი ინდუსტრიულად განვითარებულ ქვეყნებში განსაკუთრებით, მაშინ მათი განვითარება ეკონომიკური შეჩერდება ელემენტარულად და ეს არის ძალიან სახიფათო. ამიტომ მიგრაციას ვერ შეაჩერებ ევროკავშირში, მაგრამ მათთვისვე უკეთესია, რომ ამ მიგრაციამ მიიღოს, შრომითმა მიგრაციამ მიიღოს ორგანიზებული ხასიათი, ქვეყნებთან შეთანხმებული და ხასიათი, რომელიც უზრუნველყოფს რაღაც სტაბილურობას და რაღაც მართლადობას სიტუაციის. და რა თქმა უნდა, საქართველოს ქვეყანა არის ისეთი, რომელს მიმართაც ევროკავშირში არსებობს დადებითი განწყობები, ითვლება, რომ საქართველოს არის კარგი პარტნიორი ურთიერთობებში, ნუ სიტყვას ასრულებს, მაგრამ ეს გამოჩნდა რეადმისიის ხელშეკრულებებთან დაკავშირებით, რეადმისიაზე პრაქტიკულად უარს არ ამბობს საქართველოს, მაშინ როდესაც სხვა ქვეყნები ხშირ შემთხვევაში უარს ამბობენ, მაგალითად ეხლა რეადმისია, ვთქვათ, იგივე ბალკანეთის სახელმწიფოებიდან ბევრად უფრო დაბალი არის ხარისხი რეადმისიისა, ანუ აქედან საქართველოს გავლით წასული და საქართველოსთან წასული უკანონო დარჩენილი ევროკავშირის მიგრანტების დაბრუნებაზეა საუბარი, მათ ესე ვთქვათ, თანხმობაზე მათი დაბრუნების შესახებ და საქართველოს მთავრობის მიერ უზრუნველყოფა მათი დაბრუნების. აი ამ სიტუაციაში ის კარგად თანამშრომლობს ევროკავშირთან ბევრ სხვა საკითხებში. ამიტომ აქაც აი ამ ცირკულარულ მიგრაციაში საქართველოს აქვს დიდი პოტენციალი, რომ განიხილებოდეს როგორც ვთქვათ ისეთი პარტნიორი, სანდო პარტნიორი და აეწყოს ეს ციკლი. თუ აეწყობა, ვთქვათ, საფრანგეთში 500 კაცი დასაწყისისთვის, შემდეგ შეიძლება გაიზარდოს, თუ
სხვა ქვეყნებმაც იგივე დაახლოებით კვოტა ჩვენ მოგცეს, მაშინ შესაძლებელია ვილაპარაკოთ წელიწადში 2-3,000 ადამიანზე და 2-3,000 ადამიანის ლეგალურად გამგზავრებული ევროკავშირზე. ეს ძალიან ძლიერ, ესე ვთქვათ, დააწვევა აი იმ სტატისტიკას, უარყოფით სტატისტიკას და დაწევს იმას საკმაოდ ქვევით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ასეთი შეიძლება იყოს ისეთი ბასრი ჩარევები, როგორც არის მათ შორის საქართველოს საზღვარზე გაკონტროლება, წამსვლელების, მათი თქვა საბუთების შემოწმების გარდა დამატებით სხვა რაღაც კრიტერიუმების შემოღება, რომელზეც იყო ასევე საუბარი. Ну, შეიძლება ახლა ვთქვათ პირდაპირ, რომ ეს გარკვეული შეზღუდვაა დემოკრატიის და უსიამოვნო, ესე ვთქვათ, განცდა და გზნობა. არ უნდა გადავამეტოთ ამაში, რა თქმა უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილნი, იმიტომ რომ ახლა რა ვიცი, ჩვენი ყველაზე დიდი მონაპოვარი დღესდღეობით არის დემოკრატიის რაღაც ხარისხი, რომელსაც მივახციეთ, რომელიც არ არის ჯერ სრულყოფილი, მაგრამ არის უფრო მაღალი, ვიდრე ჩვენს გარშემო თქვათ რეგიონში არსებული ქვეყნების დემოკრატია. და ამ თვალსაზრისით შეიძლება ამ შეზღუდვებმა რაღაც გააჩინოს ახალი, ესე ვთქვათ, შიშები იმასთან დაკავშირებით, რომ დემოკრატია ცოტა იზღუდება, თავისუფლება ადამიანის იზღუდება. გერმანიის кейსიდან გამომდინარე, ბატონ კახა, რომელიც არ დაწყებულა გუშინ და გუშინ წინ, ჩვენ გვახსოვს ჯერ კიდევ გასულ წელს ბუნდესტაგის დეპუტატების რამდენიმე განცხადება შემდგომ იყო თვალშთები ერთ-ერთი ადგილობრივი მმართველის გუბერნატორის და შემდგომ უკვე მოყვა შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადება. ამას სწორ დასკვნებს ვაკეთებთ. ერთის მხრივ ხომ არ ვარ ტრადიციულ ქართულ უკიდურესობებში გადავარნილი, როცა დრამატიზებას ახდენენ ზედმეტად რაშვებიან ეს გათახსირებული ქართველები და მეორეს მხრივ ფეხი-ფეხზე გადადებულები, რომ არანაირი საფრთხე არ არის, თქვენ არ ინერვიულოთ, კარგად არის ყველაფერი. კი, ნამდვილად, ეს ჩვენი ხასიათიდან გამომდინარეობს, სანამ საფრთხე არ იქნება, სანამ ურემი არ გადაბრუნდება, ხო? სანამ საფრთხე არ იქნება, ჩვენ სტიმული არ გვაქვს იმისა, რომ რაღაცა ვაკეთოთ სერიოზულად, ხო? ანუ სამწუხაროდ ეს ჩვენი ეროვნული თვისება არის და ეს ყველაფერი გადადის, რა თქმა უნდა, მართლობაშიც და ყველა სფეროში და ყველა იმში, მაგრამ ნელა უნდა გამოვსწორდეთ, იმიტომ რომ ჩვენ ევროპეიზაციის გზაზე ვდგავართ, ევროპული, ვთქვათ, მართლობა არის სხვანაირი სტილის, ის დაგეგმაზეა ორიენტირებული, ოპერატიულ, ესე ვთქვათ, მართვაზე, გაცვლაზე, უფრო დინამიური და მონიტორინგი არის ჩართული, რომელიც ყოველთვის აკონტროლებს სიტუაციას და რეაგირება ხდება ყველა, ვთქვათ, შემთხვევაზე, ყველა ტენდენციაზე. ესეთი არის ევროპული სტილის მართლობა და ჩვენ უნდა ნელ-ნელა აქეთკენ ვიაროთ და ალბათ გადავალთ, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ჩვენი რეფორმები მაინც ევროპული, ესე ვთქვათ, ინსტიტუციონალიზმის გავლენის, ესე ვთქვათ, საფუძველზე ვითარდება. მაგრამ რა თქმა უნდა, ეხლა ამ მომენტში ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ სანამ არ გადავსულოთ თქვენ, სანამ ეს არ შეგვიცვლია, მნიშვნელოვანია, რომ ისეთ რაღაცებს მაინც მივაქციოთ სასწრაფოდ ყურადღება, რომელმაც შეიძლება ახლო მომავალში პრობლემები შეგვიქმნათ. ახლა უვიზო მიმოსვლის რეჟიმი შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანი მაგალითად ამბობს საქართველოში ალბათ 70% მოსახლეობისა ალბათ ჯერჯერობით მაინც ვერ სარგებლობს. ამისთვის სამწუხაროდ ღარიბი ქვეყანა ვარ და ესე ვთქვათ, სამოგზაუროდ ბევრს არ გააჩნია თანხები და არ აქვს ინტერესი, შეიძლება ითქვას. და ბევრი ამბობს ესეთ რაღაცას, რომ ნუ რაში გჭირდება, გინდა გაუქმებიათ, გინდა არა, ჩვენი სურათია, მე მაინც ვერ მიდივარ, მაგრამ ყველამ უნდა იფიქროს იმაზე, რომ შეიძლება თვითონ ვერ მიდის, მაგრამ მისი შვილი, მისი ბიძაშვილი, მისი ახლობელი შეიძლება წავიდეს, ხვალ შეიძლება თვითონაც წავიდეს, თუ თვითონ არა, მისი შვილი წავა, გაიგეთ? ანუ ეს არის მნიშვნელოვანი, ყველამ გაითავისოს ეს საკითხი, რომ ეს მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, ჩვენი მომავლისთვის და ჩვენი განვითარებისთვის და რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი ასოცირება ევროკავშირთან, რეალური სოციალიზაცია ჩვენი ევროკავშირთან. და ამას უნდა მიიქცეს ყურადღება. რა გითხრათ, ხა ვფიქრობ, რომ თუ ძალიან ბევრს არ ვლაპარაკობ, არ ვიცი, თუ გნებათ, რა ვიცი, კითხვა დამისვით, თუ გნებათ ბოლო, ან ხო, ესე ჯობს. ანუ რეალურად რეზუმირებისთვის, ბატონ კახა, მე მგონი რაღაცა ნაბიჯ-ნაბიჯ პირველ რიგში ინსტიტუციონალიზაცია, შრომითი ურთიერთობების, ალბათ ეს არის უმთავრესი, რაც უნდა გავაკეთოთ და აქაც მაქსიმალურად ვეცადოთ, მე მგონი ემოციები ცოტა დავწიოთ, უკან ნუც გავაბაიბურებთ ამ საფრთხეებს და მეორეს მხრივ ნურს გავაბუქებთ ძალიან. ეხლა ის უნდა დავიმახსოვროთ, რომ ეხლა უვიზო მიმოსვლის რეჟიმის გაუქმების მექანიზმში ჩადებულია ის პირობები, რომ თუ უქმდება 9 თვით უქმდება, ყოველთვის არ უქმდება. ჩვენ გვაქვს ასოცირების შესახებ შეთანხმება დადებული, რომელიც ეს თქვა ზოგადად ავალდებულებს ორივე მხარეს, რომ მოახდინონ მეტი და მეტი ლიბერალიზაცია ადამიანების გადაადგილების. ანუ ჩვენ უნდა წავიდეთ არა მარტო სამთვიანი რეჟიმიდან ჩვენ უნდა ვიაროთ ნელ-ნელა სრულ
ერთფასოვან უვიზო რეჟიმად, როდესაც ადამიანს თავისუფალი გადაადგილება შეიძლება და როდესაც დასაქმების უფლებაც ექნება ევროკავშირში, ხო? ანუ რეზიდენტობის უფლებაც ექნება მარტივად, ხო? მოღებო. ანუ ეს არის სრული თავისუფლება. ასოცირების შეთანხმება ამას ავალდებულებს ევროკავშირსაც და საქართველოსაც. ამიტომ ეხლა თუ ეს რეჟიმი გაუქმდება, ეხლაც კი თუ რაღაცა მოხდა ვთქვათ და გაუქმდა, საოცრება ანუ ერთ-ერთმა ქვეყანამ განაცხადი გააკეთა და დანარჩენებმა გავლენიანი ქვეყანაა ძალიან გერმანია. თუ ის განაცხადს გააკეთებს, დიდი ალბათობით თანაც ჩვენ ვიცით, რომ ევროკავშირის თვითონ ევროკომისიის ანგარიში ეწერა, რომ ესეთი პრობლემები კრიმინალთან დაკავშირებული განსაკუთრებით პრობლემები არის სხვა ქვეყნებშიც, ესპანეთი, იტალია, საბერძნეთი, თუ გნებავთ საფრანგეთი და კიდე რამდენიმე ქვეყანაში ბოლო ხანებში დაიწყო უარის თქმა შეშვებაზე, ანუ ესე იგი იქაც ადგილი აქვს რაღაც ასეთი მიმდინარეობს. ანუ შეიძლება დაუჭირო მხარი და გაუქმო, მაგრამ ეს გაუქმება ხდება 9 თვით და 9 თვეში უნდა გადახედონ. 9 თვე შენ გეძლევა მე იმისთვის რომ გამოასწორო სიტუაცია, მაგრამ ჯობია რომ არ მივიყვანო რა თქმა უნდა აქამდე. მადლობა ბატონო კახა, დიდი მადლობა კახა გოგოლაშვილს, რონდელის ფონდის ევროპული კვლევების ცენტრის დირექტორს. მადლობა მას საინტერესო საუბრის